აი ხლა ყურადღები თუ დაგვილები საქოს ჩემონატო. საქოს ძალიან დიდი აქვს ის რა ქვია დიდი მომვალი აქვს. რა ხარ საკვოიაჟი? მან რა საკეთებ საკვოიაჟი? ო სამალო! რა ხარ თქვენ საკვოიაჟი? აბა აბა. გიახო. ოი მე. ოი მე. ო ელისაბეთ. მე დამბლა. ნატო. ოხ, რამდენი ქალი ინატრებდა ჩემს ადგილზე ყოფნას. დაუნა მომიკლა. ეს საკვოიაჟი. მე თქვენი დახმარება მჭირდება. დახმარებით მადამ, რა ჩემი ძლია. რა მოგივიდა საქო? ბარიერია რა.